გორში სასამართლო პროცესზე პოლიციისთვის წინააღმდეგობის გაწევის ბრალდებით 6 პირი დააკავეს. პოლიციისთვის წინააღმდეგობის გაწევისთვის დაკავებული რამაზ ქოქოშვილი დანაშაულს არ აღიარებს და თვეზე მეტია შიმშილობს. სასამართლოს ხდომაზე რამაზ ქოქოშვილი ცუდად გახდა, რასაც ხმაური და დაპირისპირება მოხდა. სწორედ ამ დროს პოლიციისთვის წინააღმდეგობის გაწევისთვის მოსამართლემ ბრალდებულის ძმას ადმინისტრაციული სასჯელი შეუფარდა. ქოქოშვილების სახლობლებმა ფაქტი გააპროტესტეს და სამართალდამცველებს მისი დაკავების უფლება არ მისცეს, რაც საბოლოოდ 6 ადამიანის დაკავებით დასრულდა. ჩი მიდგა ბიჭი დაავლას ხელი ჩატენეს რატო რისთვის სოლიდარობას რო უცხადებს რო რობე ქოქოშვილს იმიტო ჩვენი უმთავრესი მოთხოვნა არის რომ გათავისუფდეს რობე რამაზ ქოქოშვილი რომელიც არის ძალიან საეჭო გარემოებებში დაპატიმრებული იგი შიმშილობს უკვე 50 დღე არის სიხეში შიმშილობენ ასევე მისი მეგობრები მისი ახლობლები